ナイス やつ。本当にやで。たぶんシグリダンみたいな。ナイス。ან უკან აწვდე იყო ანაკრული ან ჩადებული ეს ასაფეთქებელი ნივთიერება და ასევე ვარ დარწმუნებული რომ უკან მოხვდებოდა ასე ვთქვათ სხვა მანქანა რომლიდანაც განახორციელეს დისტანციური მართვის პულზე ხელის დაჭერა ყველაზე მეტად წუხვა რომ სამი ადამიანი არის კიდევ დაზიანებული ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მათ ჯანმრთელობა საფრთხე არ დაემუქრება პირობას ვაძლევ ამ ადამიანებს ამის შემდეგ არათუ რაღაც ნაკლებ ძალის ხმევით ისეთივე ძალის ხმევით მეტი გაძლიერება ჩემ ძალის ხმევას არ ჭირდება ვიზამ ყველაფერ ჩემ მეგობრებთან ერთად და ვიბრძოლებ ბოლომდე იმისათვის რომ სულ რამოდენიმე დღეში 8-ში დავამთავროთ აი ეს მართლა კრიმინალების ხელისუფლება და ეს ესე მოხდება ეს ესე მოხდებოდა იმ შემთხვევაში თუ ჩემ ლიკვიდაციას მოახერხებდნენ